ჩემს ხელს და ჩემს კონკას რა არება? ის ასება ჩემს ასუანა. რა მომიიდა 4-ვე შოკი ბიჭო? მე რა გინდა თამა გამარჯობა. რასმერე მელაპარაკები? რასმერე? ხმაური იჯარეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის გამოყოფილი პროდუქტის განაწილებას მოყვა. სოფელში მცხოვრებლები ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებს დაუპირისპირდნენ. იჯარეთელები აცხადებენ, რომ სტიქიამ ყველა თანაბრად დააზარალა, თუმცა კომპენსაციით მიღებული პროდუქტი არათანაბრად განაწილდა. 3000 კვადრატი საკუთარი რაცმე მატერია სადაა? სადაა სამაგები? რაიმე მოხვედი წაკეთილი. ზოგს წლის მარაგი მისცეს და ზოგს ერთი თვისაც არ მისცეს. ასე დამცილებულად და დაჩაგრულად არაქტროს მიგზნია თავი ერთი მეშოკი და 10 კილო შაქარის მეტი არ მომცეს. ეს არის მასხრათაგდება, მეტი კი არაფერი. კამერებთან საუბარი, მათ მიც დიდი რაოდენობით პროდუქტი მიიღეს არის სურვეს. სოფელი უკომენტაროდ დატოვეს ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეებმა არსენ ბალახაშვილმა და მინდია ჯელიამ. მათ ადგილობრივებს უმადურები უწოდეს და განაცხადეს, რომ კომპენსაციასთან დაკავშირებით აღარაფერი შეიცვლება. გამადონო, ეს აღარ შეიცვლება, გამორიცხულია, ეს რაცაა დათვლილი არა? გეძლებათ ის 4 შენ 8 იმას. და ეს საერთოდ არაფერი. ოხი, ვისაც ცოტა მოუწია, ტავარიც ცოტა მოუწია და უკვე ბრაზობს ხალხი და აღელვებული არიან და თქვენ თვითონ ისეთ რა დღესიც არიან. ჩემი აზრით, რო დაწყნარდნენ, დამშვიდნენ, ისაჯობებს და მადლობა მოიხადონ, რაც მიუვიდათ იმაზე დღეში 10 ჯერ, 20 ჯერ და 100 ჯერ. ღმერთმა მეორე თარ მოიყვანოს თუ არა, იმაში დარწმუნებული ვარ, რომ ამნაირ სიკეთეს აღარასდროს ააკეთებს, ალბათ ჩვენი ხელით შეფთება. ძლიერმა სიტყვამ ადიგენის 8 სოფელი გასული წლის 14 სექტემბერს დააზარალა. ამ სოფლებში ზიანის ასანაზღაურებლად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი 321000 ლარით ადგილობრივმა თვითმართველობამ პროდუქტი შეიძინა. ჩვენ არც ვიცოდით რას დახმარება მოგვივიდოდა ფულით. მოეცეს, თუ გინდა 500 ლარი ყოფილიყო, თუ გინდა 10 ლარი ყოფილიყო და იმ ფულით მე რას ვიყიდიდი და რას იმას ვიქდი, ხომ ეხმარებოდა თავრობა? ვიყიდიდი ჩვენთვის და მე ვსარგებლებდი და ასეთი ამბავიც არ მოხდებოდა. სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში მოსახლეობის პროტესტს არ იზიარებენ და აცხადებენ, რომ პროდუქტების შეძენის შესახებ შეთანხმება ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოხდა. მიიღო თავრობამ გადაწყვეტილება, რომ ეს ზარალი ანაზღაურებულიყო მატერიალური ფორმით, ეს გამოიხატა, რომ ქვილში, კარტოფილ, ლობიოში, შაქარში, ზეთში, მაკარონში და პირდაპირ პროპორციულად დაურიგდა მოსახლეობას ზარალის და მიხედვით. ადიგენის მაჟორიტარმა დეპუტატმა ზურაბ ჩილინგარაშვილმა პარლამენტში გამოსვლისას ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობა კორუფციაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ ადიგენში კომპენსაციის გაცემის საკითხით სამართალდამცავები უნდა დაინტერესდნენ. ადიგენის გამგეობაში კი ჩილინგარაშვილის ბრალდებას აბსურდული, კომპენსაციის ანაზღაურებას კი უპრეცედენტო უწოდეს და განაცხადეს, რომ ადიგენში სტიქიით მიყენებული ზარალი ამ დრომდე არასდროს ანაზღაურებულა. რატომღაც გადაწყვიტა მერე რაიონის გამგეობამ, რომ არა ტენდერი საფუძველზე მოეხდინა ამ პროდუქტების შეძენა და განაწილება, არამედ ერთპირთან მოლაპარაკების გზით. და შემდეგ მოხდა ასეთი რამე, ამ ერთპირთან მოლაპარაკების გზით რატომღაც გაიმარჯვა საკრებულოს ერთ-ერთი წევრის ყოფილმა ფირმამ, რომელიც ალბათ ეხლა ან ცოლზე ექნება გადაფორმებული, ან ძმაზე. არანაირ საკრებულოს წევრს აღნიშნულ ბიზნესთან კავშირი არ გააჩნია, ჩემი ინფორმაციით. პრეტენდენტი, რომელიც გამოვლენილი იქნა და რომელთანაც გაფორმდა ხელშეკრულება, აბსოლუტურად სამართლიანად შეირჩა.